მამდა. მირკნეგა რა. მოდი აკეთებაში აკეთ, აი ეს. მოდი დაარქმე ხელზე. ჩვენი დრო ცოტა შევიშროთ. ტარო, დედიკო. გამართვი. დრო ძანსველი მაქვს და გავიხადო ისა. არა, დედა. მოკლედ, აქ თქვენი ყურთასმენა დავინდე. ხო და ბღულს მოვერიდე, რომ არ გამეგიჟებინეთ. მე თვითონაც კი ამტკივდა, თამეთი კიდევ ერთი ბღული, უკვე მეთქი ნამეტანია. დამცხა და როგორც ყოველთვის ტრადიციულად არასოდეს არ ვიშრობ გოგოებო ბოლომდე. ანუ არ ვიცი, თქვენ როგორ ხართ, მაგრამ ბოლომდე ჩემი გამშრალი თმა მე მაგათად არასოდეს მინახავს. კი ხედავთ სველი ვარ. რა თქმა უნდა სველია, მაგრამ არ მეტარდება. აი მე გადავარ და ზოგადად მშრალზე ვივარცხნი ხოლმე და მე ვიბან, მაგრამ რადგან ექსტრემალურ მდგომარეობაში ვიყავით და უცებ ავარდით დასაბანად დამავიწყდა. რაც ნიშნავს იმას, რომ ბევრად მეტად წყდება თმები, როდესაც დავარცხნელ ზიბანთ და მე ნახლონო დავივარცხნო. ბევრად მეტად გცივად გოგოებო, დამიცოდეთ თმა და გაითვალისწინეთ. დავიხო. გამბავი. გამარჯობათ. მე ვარ მარიამი. და ვიბანავე. ეხლა დამოვწყდა პომადი წასმება და ეხლა გაჩვენებთ როგორი პომადი მაქვს. და ეხლა წყალი უნდა და შინ გამომწერებს ვაჩვენოთ როგორი წყალი მაქვს. და როგორი ის ის მარიკოდე თითი გამომიშვირე იმას ქენი რა ქვია იქითადე სახეზე წაისვი თუ შეიძლება ცოტა გადაინაწილე ეგრე და წაისვიდე Isso საყარელო? ჯერარა. არა. მასაჟი და მასაჟი კარგად სახეთე. ნელა. კარგია, შუბლზეც გადაინაწილე საყარელო კარგად. შვენიერია და შვენიერი. იდე და მჭხილები დამაჭრა და ხვალ ბახში მივდივარ. ეხლა წუხად დამჭირდება და ეხლა გაჩვენებს როგორი წუხაჩნობს. მოდი ერთად დამაგიმამოთ და წავისად. ეხლა ვარცხნილა. აგავიკეთე. და ой ოს მოდი ხეხლა როგორი ვარცხნილობა და მე გავიკეთე. დღე და ხამე არ წამისვია ეს ტუცად, მაგრამ ეს ტუცად ნიშნავს, რომ მარწყვის არ და რა ურდნის. და ეხლა დედიკო მინხრა, რომ ნერე ვეტყვი, რომ მარწყვის და ურდნის ამინდა. ახში რას გასწავლიან მოუყევი. თამაშობ კიდე წინს კითხულობენ. საუზმეს და მოვატმევენ რა. და ხოლმე მარტო წუნავს არ შეიძლება.
ეს კონს ბიჭი, მაგრამ არ გაიგება, დაუწატყუწეა. მე ვტიროდი და აღარ ვტირი. და რატო აღარ ტირიდე? იმიტომ რომ თვალები უნდა დახუჭოთ და ისე დაიბანოთ, აი ასე რა ადვილია. არა, დედაბანის დროს კი არა, ბაღში რაღაცო აღარ ტირიდე. მე როც. იმიტომ რომ დიდი გოგო ხარ, ხო? აბა. მაგრამ ამაზე საწყეშია. გავაგრძელოთ ჩვენი რაღაცები და ეხლა მოვჭამთ როკრაი. ეხლა შენი მეგობრის სახელები უთხარიდე, ვინ არიან შენი მეგობრები ბაღში? არ ვიცი დედა. რატოდე? მეგობრები არ ვიცი და სახელები. რატო სიყვარულო იქნა ეძახი ხოლმე დედი? ეხლა აღარ ვიცი და აუშავსდე. მე რა გაგახსენებ, კაი. არ დაგავიწყდეს. დედა. რატო? კონკრეტ მოვიტანე ეხლა. და შენ წამოიღე სახათავს. დაგიბრუნდი. ამიტომ ეხლა გავაგრძელებთ ჩემი რომანი როგორ? დავიწყოთ ხომ? ადვილია რო დახატო. ადვილია ხომ? ის თმაცოტა ნახეთ. აქეთ გადავინაწილო თუ აქეთ. როგორი თმა მოხდა იდეალურად. ის თმა ხომონი. ახლა. დღე-ღამე არ იწვალოთ. და არ დაიჭრათ ამიტომ თმები. იდეალურად თმები გექნებათ, ამიტომ რომ დამბანაზე ვერ იწვალებს დედა და იწვალებს და თქვენ ჭიები გექნებათ, რა თქმა უნდა, რომ არ დაიბანს და აუცილებელია თქვენ რომ არ დაიბანს და ამიტომ ასე არ მიიღებთ და არ გაიზდებით დიდი გოგო თუ არ შეჭამსა წმეს. არ გაიზდები არც დიდი ბიჭი და არც დიდი გოგო, გესმით? შენ მიირთმე? რა? საჭმელს. და ამიტომ დღე-ღამე არ უნდა იწვალოთ ხომ? ადვილია. ადვილია? ადვილია. ადვილია ჩემი თქმა. დედა მოუყევი შენ ბალეტზე და კარატეზეც რო დადიხარ, როგორ მოხდა? მე ბალეტზე და კარატეზეც დავდივარ ხოლმე და ამიტომ მარი რომ მოვა ხოლმე ბალეტს რო ვიწყებთ ალბათ ბალეტის პედაგოგს ხალხო. ალბათ სტიკერებს დაგვაკავენ. დედიკო, კარატეს ვინ გასწავლის? გიო მასწავლებელი. და ამიტომ შარვალი უნდა ჩაიცა. და რა ისა კაბა არ შეიძლება. იმიტომ რომ დღე-ღამე კაბა არ ჩამართვა, იმიტომ რომ ძალიან აუცილებელია რომ ჩამართვას ჭარვალი რა. კარატეს. კი ვიცი, და სანამ კიმანოს მოგიტანთ, უნდა გეცვასდე. ინგლისურს ვინ გასწავლის, მარიკო? ინგლისურ არ ვიცი. მისის მათო. მისის მათო მასწავლის. იმას რა. დედიკო, მანდა ფიოდოროვნა მოგეწონა? და დამეწერა 10-იანი. დე, მოეწონე შენს, დედიკო. იმიტომ რომ ძალიან კარგად თქვი და გამოიცანე ყველაფერი. და მივიღე ისა 10-იანი.
ეს პანქარი წავიღეთ და უკან დავაბ. მამა, მე ვიბანავე. ვინ მოვიდა და? ყარხავს. აჰა, შენ რომ მიხარი, ემემდევს მინდო. მაგიტანო. კი, კარგი ბიჭი. ანუ ვერ გავიგე. აქ რა ხდება? ხო არ უპერავს ეს. ამავია. როგორი ვისრი გვაქვს? რატო? ჰაი, ჩემო დაფენილოსარეცხო. შენაც აღარებელი შეიძლება, მაგრამ ანუ ვერ გავიგე. ხვალ ბავშვით, აკიდებული ქოლგით როგორ წარმოგიდგენია. როგორ ნავიარო? ამ ხელაგზაზე ამ ტლაპოში. ეს მამას დაკეთებული. ხასიათი გამიჭირდა. კიდევ ძალიან მომეწამა ეხა განწყობა. დილამშვიდობის. თითქმის ბნელა. წავიდეთ ახლა. და ჩავიცოთ და წავიდეთ სამსახურში. თქვენი არ ვიცი გოგოები, ყველა ინდივიდუალურია, რა თქმა უნდა. მაგრამ ჩემს განწყობაზე ძალიან ხშირად მოქმედებს მაკიაჟი, ძალიან ხშირად. შეიძლება ვიყო ძალიან მოწყენილი, მაგრამ როცა წესრიგდები სახის გულისხმობ ამ შემთხვევაში და მაკიაჟს, აბსოლუტურად მეცლობა ხოლმე განწყობა, რაღაც ამაღლებულ განწყობაზე ვარ ხოლმე. და მაქვს ხოლმე რაღაცა მომენტები, რომ განსაკუთრებით, აი როცა რაღაცნაირად მოვიღუშები ხოლმე, ვიწყებ მაკიაჟის კეთებას. ნუ ამ წამს სამსახურში მივდივარ და ამიტომ ხდება, მაგრამ აი რომც არ მივდივარ, ძალიან მიყვარს მსგავსი რაღაცების კეთება საკუთარ თავზე. მინდა ხოლმე რომ გამოვიყვანო ნებისმიერი მდგომარეობიდან საკუთარი თავი, თუნდაც 10 წუთიანი რაღაცა მოღუშვა იყოს, არ აქვს მნიშვნელობა და ძალიან კარგად მუშაობს. რა თქმა უნდა, არიან ადამიანები, ვინც საერთოდ არ იკეთებენ მაკიაჟს და მათიც მესმით, არ არის ეს მათი კომფორტის ზონა, ჩემთვის არის მაგალითად. რა თქმა უნდა, მაქვს ხოლმე დღეები, როცა საერთოდ არ ვისვამ არაფერს, როცა სახლში ვარ და კი მხედავთ ხოლმე, როცა საერთოდ არ მისვია, მაგრამ რაღაცნაირად ჩემს განწყობაზე გააჩნია, სახლში რო ვარ, როგორ განწყობაზე ვარ, ძალიან მოქმედებს. თუმცა სახლში რო ვარ და ვიკეთებ სულ იმას, ანიშნავს რომ მოღუშული ვარ. ხანდახან ძალიან მომწონს საერთოდაც რო არ ვიყო მდგომარეობაში და ძალიან კარგ ხასიათზეც რო ვიყო, მაშინაც ძალიან მომწონს. და საერთოდ მივხვდი, რომ მაკიაჟი ძალიან მიყვარს, არათუ მომწონს, ძალიან მიყვარს. და როგორც პროფესიონალის, რა თქმა უნდა, მეწოდინება, მიუხედავად იმისა, რომ გრიმს ვსწავლობდით თეატრალურ უნივერსიტეტში, რა თქმა უნდა, ის ტექნიკები, რაც აქვთ, ხო, მეიქაპ არტისტებს, ნუ ხა იმ ყველაფერს ჩვენ არ გვასწავლდნენ, ცოტა სხვა მიმდინარეობით ვსწავლობდით იმ ყველაფერს და ძალიან დიდი დატვირთვით არც გვისწავლია პრინციპში, თუმცა რა თქმა უნდა, ეს ყოველდღიური მაკიაჟი საერთოდ სხვა რამეა კიდე და ბევრად განსხვავდება იმ ყველაფრისაგან. ხო და შესაძლოა არ წავისვა ბევრი რამ, თქვენ ხედავთ რომ ტონალური არ მისვია და ძალიან ბევრი რამ არ მისვია, სულ რაღაც 3 პროდუქტი მისვია. თუმცა ეს ყველაფერი სრულად საკმარისია ჩემთვის. ხანდახან მაქვს ხოლმე დღეები, როცა მხოლოდ ტურსაც ხიმინდა და მეტი არაფერი არ აქვს მნიშვნელობა, სად მივდივარ, ანუ სამსახურის გულისხმობა, ან სახლს, ან მაღაზიას და ასე შემდეგ. რაღაცა თავი მელამაზებოდა აქ. შემოგაფრინდით პირდაპირ კამერაში. შევიშროთ ცოტაც რამდენა მაქვს ხოლმე. კიდე, მარიკო, გოგვიანდებოდე, მით, მარიკო.
სამსახურში. მარიამი ღრიალებს ბოლო ხმაზე არ მომყვება. მამამისი ცდილობს გამოიყვანოს სახლიდან. რამეშვილი. გესმით ხო? შემიძლია ვთქვა, რომ ამათი სიყვარული კიდის ყოფილია. მარიკო, წავედით დე. მოდი, ნუ მეგუტები. მესმის ბავშვისთვის რამდენად რთულია ხალხო. ძალიან ადრე ადგომა 8:15 უკვე და გამოვედით სახლიდან და კარგად ვიაზრებ მოკლედ მარიკოს წუწუნს და ტირილს. მაგრამ რა უყო, მითხარით. სხვა ალტერნატივა ამ ეტაპზე არ გამაჩნია. ნუ ის მომშვიდებს, რომ ერთად საუკეთესო ბაღში დადის და ეგ მაწყმარებს, მაგრამ მამის ემოციები ხანდახან ქარია. უძილობა სახეზე მეტყობა. რაუდედი? გოჭი პეპა? ჰაერი, ვაიმედი და ყოფდა მაგალდა. გუშინ იყო ძალიან მაგრესი ფილმი. გიჟდები მაგ ფილმზე და ნახევარს უყურე და რაც ბაღში გამოვედი პირველად მოხდა რომ ასე გვიან დავიძინე და კი ვარ ეგეთ დაშტერებული. ბოლომდე ვერ ვუყურე ხალხო, გავიციშე ეგრევე. მოიცადე. ფიქრობ სტალონეს ერთ-ერთი შედევრია, ასე რომ ვთქვათ და кайფი. GDS ავეთ. აი ინთე ხა შენს. ყოჩი. სხვათაშორის კაი ქარია. მინდა აღნიშნო. ჩემი ამინდები დაიწყო წვიმას არ ვთვლი. ბავშვი ხოლ გაწვიმა ერთად ვერ. მაგრამ აი ნიავი ჩემია აშკარად. წვიმა არ მინდა და წუწი. მაგრამ აი ეს ამინდი ეხლა აშკარად ჩემია, აი. ეს იგი ხალხო კორპუსებით გას, დედას გეფიცებით. შაქაერო დაგაყოლეთ არ ინერვიულოთ. ანუ მაღაზიაში ჩასვლა არ მოგიწევთ. შეგიძლიათ გადაყოთ ხელი და წინა მეზობელს, გვერდით ამეზობელს გამოვართვათ. ანუ იმდენად ახლო, ხო? ეს კორპუსები ჩადგმული, რომ რაღაცა ერთი შენ თითქოს სამყაროში ვერ ხარ შეკეტილი რა. შენ სივრცეში ვერ ხარ შეკეტილი. რაღაცა წინა კორპუსის მეზობლის გარო ხმა შემოგდის რა. გუში რატო არ გამოვიყვანე ბავშვები, გუშინდე მორიგე ვიყავი. მელოდებოდი საქანელებზე საყვარელო. ბოდიშიდე. ანუ რა გამიხსენა ხა გუშინ. ეზოში ვერ გავედით. ჩემი წყოს გიყავდა გაყვანილი ბავშვები, მაგრამ ანუ ვერ დაემთხნენ. ხოცდი ამინდი იყო და გადახურუში ყავდა და მორიგეები ვიყავით, ამიტომ ევაღებდი კარს და ეს გასული ყოფილა და ნაწყენია რომ რატო არ გამოხვედიო, ესე იგი მელოდებოდა. მეკეთ რაღაცებზე ვტირი, უბრალოდ ახლა არ მინდა ჩამომივიდეს. რა ქვია, რაც წავისვი სახიდან. თან ხო არ გონიათ ხალხო, დაბალი ფასია აქ ბინები. გლეჯვა, ანუ აი სხვაგან რო 60 ოთახიანს იყიდ პირობითად, აქ შეიძლება იყიდო მხოლოდ სადარბაზო შესასვლელი. ძალიან მაღალი ფასებია და რა ვიცი. რატო გიждებიან მე ჯერ ვერ გავიგე, მაგრამ ხო მე როგორც მე ვგიждები, ჩემს ნახალუკაზე ალბათ ისე გიждება ხალხი. საბურთალოზე რა გითხრა. მე ვგიждები წარწერაზე, ავტოფარხთა მანქანა არ გააჩეროთ არც ერთი წუთი. ამ წარწერაზე ვგიждები, ანუ არ გააჩეროთ ეწერა. ხო და მე მიეწერეს არც ერთი წუთით. ანუ ხო არა, აი 2 წუთი გავაჩერებ და საქმეზე გავიქცევი და არც ერთი წუთით. გიждები.
ტიპოს აგერ ქალიშვართი სამსახურის წინ. მოვედით ჩვენს ბაღთან. Hello, წადი დედა აკაკუნე, წადი საყვარელ. Ой, მე დედიკო. Ай, მე დღეს სან არ უნდა ბაღი რამე შველება. წადი დე, ვიცი. წადი. ადი დე, ადი. მეუნებით ხოლმე რა უნდა პაჭეწუნა მაგის ტარებას. აი ამ მდგომარეობაში ვატარებთ ამ ხელაგზას მე მიხვდებით. რატომაც ვამბობ, რომ ძალიან ტკივა ხოლმე წელი ამას რო ვატარებთ. ძალიან. მოვედი. ვიბანე გოგო. სუსველია ჯერჯერობით არ გავშალვართ როგორც ხედავთ. მე არავის შევაშია. მოდი აქეთ გადავყაროთ. არც გამიშია და არც ვაპირებ სიმართლე გითხრათ, ეხა ეს ფენი ბაბუილო. ნამეტანი ისე რა ქვია. ვერ ჩავჯექი რომ აი კაი ჭორები განვავრცო თქვენთან ერთად. მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ მაინც დატვირთვასთან შედარებით დღეში ერთხელ მოვდივარ და იქ მაინც მამშვიდებს რაღაც დაიყო ახლა ისე დაეთხლიში მამშვიდებს ეს ფარმა რაღაცაში რო ვიყიდე 12 და 50 კარგი ფასდაკლება ქონდა ხალხო იმდენი თქვენს გიყოფათ მეც მეყოფა და თქვენ ქორებსაც იმდენია შიგნით როგორც ვხედავ მარიკოს აყანყალებს ანუ ეძინება ადროჯერ არ არის საათი გოგოებო მაგრამ ძალიან დაიღალა მანამდე სანამ თქვენ გიჭორავებით ფეხის მასაჟი გავიკეთოთ ნეკათითები მტკივა დედას გეფიცებით აი რა გითხრათ და მე ბეჟა თუ რა ვიცი რა არის ისე მტკივა რომ აუ დღეს ისეთი კაი ამინდი იყო გოგოებო მართალია მე უშუალებული ქოლგით ვიყავი მაგრამ რამე სიამოვნა იცით რომ ის იყო რა ქვია კარგი ამინდი იყო და გარეთ შევწერით ბავშვების გაყვანაც ჩვენს ჰაერი ჩავისუნთქეთ ეხა რო წვივს თავისთავად გარეთ ვერ გაიყო ამ ბავშვს და რაღაცნაირად არ მიყვარს მარტო შენობაში ყოფნა მგონია რომ ჰაერი და სული და ყველაფერი მეხუთება ანუ ჰაერი მჭირდება მოკლედ რომ გითხრათ ხო და დღეს მაკუთხით ძალიან კარგი დრო გავატარე აი ისე მიხარია ხალხო იმდენმა მშობელმა მითხრა დღესაც რომ საიდან მეცნობი შენი უმორისტული ვლოგი ხო არ გაქვს მოკლედ ყველას ძალიან დიდი მადლობა დიდი მოკითხვა ჩემგან ყველას ძალიან მიხარია როცა ადამიანები ხვდებიან და მეუბნებიან რომ შენ ვლოგი ხო შენ დოდონა ხარ მეთქი საიდან მეცნე რაღაცა თვალებით მიგამსგავსე მიხარია უზომოდ მიხარია ხალხო აი მადლობა ჩემ ბედნიერებისათვის ყველას რომ ამბობენ ხოლმე რომ ძალიან ქალი თუ იღლება აი კაცის დანაშაულია იმდენი უნდა მიქონდეს სახლში რომ აი მე ძალიან კაკადუს გავარ ბოდიში ხალხო რომ ქალი ასე არ დაიღალოს კაცი რა ვიცი არ გითხრებით ჩვენ ყველას გვაქვს ხალხო ჩვენი საქმე ჩვენი სამსახურები არავინ არ გეკიდება კისერზე მოდი მუშაობ ეს შენი არჩევანია რაც არ უნდა ქმარმა მომიტანოს მინდა რომ ძალიან სწორად ავხსნა ერთი რაც არ უნდა ქმარმა მომიტანოს მე მაქვს ჩემი საქმე მე მაქვს ჩემი პროფესია მე მაქვს ჩემი ცხოვრება თუ ქსიამლებს რომ მარტო მოგიტანოს და არ იყო ჩართული ამ ყველაფერში აზია ლაპარაკი თუ გინდა იყავი ეგრე კაცო ხო არც ეგ არ არის დიდი პრობლემა მაგრამ მე მიყვარს აქტიური ცხოვრება
და რაც არ უნდა მომიტანოს დავხარჯავ, მაგრამ ჩემიც უნდა მქონდა. ამიტომ ის მოსაზრება, რომ კაც თუ უავს, ქალი ასე არ იწვალებს. რა არის და? რა სიცოცხლე? კი ჩემო სიცოცხლე, არ ვეთანხმები მაგას. ალბათ გააჩნია როგორ სამსახურს გულისხმობენ, რომ ანუ სად მუშაობს, აი არ ვიცი ხარას გულისხმობენ ხოლმე, მაგრამ ასია ახლა უკაცრავად. იქ არის მუშაობ, სადღაც ხო და იმუშაობ. ასე გინდა მუშაობ. ხო და ჩემი ცხოვრება ასე წავიდა, რომ აქ ვარ უკვე დიდი ხანია და ეს იქცა ჩემთვის რაღაც, რა ვიცი, როგორ გითხრათ. ცხოვრების თანამგზავრივით არის რა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ გინდათ გოგოებო მუშაობა, იმაზე ნუ იქნებით, რომ მომიტანოს და კაი ერთი ვიჯდები. ან აი ქმრები რო არიან, არ იმუშაო, კაცო და ოჯახს მიხედე თუ რაღაც. ყველაფერს ვასწრებ, ოჯახსაც პატრონობ, ბავშვსაც, ქმარსაც და რა ვიცი. ანუ ის რა ხდება აქ. ხო ხვდებით რას ვიძახი რა. და როცა ასე გეტყვით, ქმარი ესე გადაეცით ჩემგან, გვანცამ თქვაო, რომ ყველაფერი შესაძლებელია და დამანებით ავიო რა. ეგრე არ არის რა მოგიტან და სახში იჯექი. მოდი შენი ჯექი სახში როგორია, მოგეწონება? არა გოგოებო, თუ გინდათ მუშაობა, სახში ჯდომა, იმიტომ რომ მომიტანე და ვიჯდები არ აირჩიოთ რა. იმიტომ რომ გადით გარეთ. იმიტომ რომ დრო მოგვივა, რომ ეს ფუფუნება აღარ გვექნება ძალიან სიბერეში და მოგენატრებათ აი ეს გასვლა, ეს ქაოსი, ხალხთან ურთიერთობა, რაღაცებთან შეხება მოგენატრებათ. ხო და ამიტომ მე ვთვლი რომ უნდა გავიდეთ სანამ შეგვიძლია. ვისაც გვინდა რა თქმა უნდა, ახლა ზოგს ვარ და შესაბსახო. ვისაც გვინდა, ამიტომ თუ ვიტყვით იმას რომ ქვას რომ მოქონდეს არ გახვალ არის სწორი დამოკიდებულება. მომიტანოს ახლა ვინ იტყვის უარს გეხვეწებით. ენაზე დამადით ბუქლობი, მორით ვთქვა. მაგრამ ჩემსაც უკეთ ხარჯავ. აი ამბობენ ხოლმე რომ ქმრის ფულებს უფრო მარტივად ხარჯავ ვიდრე ჩემსაც ჩემი ფულის ხარჯვა მიჭირს. არა. ჩემსაც ბევრად კარგად ხარჯავ იმაში რაშიც მინდა. მე არავინ მეკონტროლებს, ისე როგორც მე ჩემს მეუღლეს არ ვიკონტროლებ და ანუ ჩემს მეუღებელია ეს კონტროლები. ისე ხარჯავ როგორც მინდა. და მარტივად ხარჯავ უფრო. და ვისჩის როგორ აბა ზოგს ისე ერთულება, ზოგს ეს ერთულება რას გაიგებ. მაგრამ მე ჩემსაც უკეთ ხარჯავ. ჩემს ნაშრომს სხვის მოცემულს უფრო ისე ვარ ხოლმე რაღაც. მიჭირს დახარჯვა თითქოს და ჩემი ნაშრომი რო არის, აი როგორც მე მინდა, ეგ მომენტი მაქვს რა. ეს გაიგე.
ახლა უკეთ ჩანო არ მე მქონი. დედიკო, მარიკო. სად მივდივართ დე? ბაღში მივდივართ. მაღაზიაში. ხო, ჯერ ოღონდ მაღაზიაში, იმიტომ რომ დავპირდი და მე დაპირებას ყოველთვის ვასრულებ. დავიდეთ მაღაზიაში. იქიდან ხო არ მოდის მარშრუტკა, წამოდე ერთ წუთით. წამ. ჩემი ქვის მეტრომანი წამოვიღე. ვითომ გამომყვა. მარიკო დე, მარიამი. შეყვარელო დედაში. გოგო, დე. როგორი დგას ერთში ხედეთ რა. გაბრაზებულია რომ გავახვიძე. გამარჯობა. გამოსაცვლელი წამოვიღე აქ, იმიტომ რომ მომექელა იშარვალი და სიტა. მოვედით. მარიკო ხნავის და ეცინება ძალიან. ნამდვილი ღვთისაჩუქარი. ვიშარვოთ ხალხო ცოტა დილიდან, თორე 9 არ არის ჯერ. ნახოთ, აი ხა დამიმახსოვრეთ როგორი ვარ და ნახოთ როგორი იქნები დღის ბოლოს. მე ძალიან მაინტერესებს. მოკლედ საღამო და გამოფრები ასე. ჰაი ხალხო, ეხლა აჰა, ნამციცი. შიშითა ხო ვერაფერი მიჭამია, ზედამეტყობა ყველაფერი, მართალი ადამიანი რო ვარ, ხო არაფრის დამალვანო. ხო. ხალხო, მომიკითხეთ, იქნება მოუკვდი და გძიტა მასაფლავებელი. არა უნდა იცოდეთ სად მასაფლავებელი. ანა დარბაზი არ უნდა იცოდეთ, სადა ქეიფობთ მე რომ ამ წელი ჯვარი წერია 100 წლის მერე, 100 ცოტა იყოს 150 წლის მერე. იმაზე რომ მირეკავ. შეგიძლიათ მომიკითხოთ. იქნება გადავიცვალე და ანა პანაშვიძე არ უნდა მოხვიდე. იმიტომ რომ იქ არ ვამოხვალთ მე, ხო გაკითხათ თავს. მომიკითხეში, კაი ბაბიდაშვილი ახლა. იქ არ ვამოხვალთ, ხო არ დაგინახოთ ჩემს გვერდზე დამჯდრები ძალიან გევედრებით რა. ერთ სუფრაზე თქვით ეჭვი არ დამჯდები. ცოცხალს არ გკითხულობთ. ხო? შიბარც მინდა, მაგრამ მომიკითხეში, კაი ბაბიდაშ მომილბერა გული. მე ხო რო დაგჭირდებათ. არ დამირეკოთ, დაიგეთა კასა. აი, ხო დამავიწყდა, შეიძლება 5 ლარით მეტი იშოვეთ უკვე და კაცი ტყუსიტვი შეაკასხათ. ხო არ ვიცი, მაგრამ ისე რო იცოდეთ, გაიატკეცეთ რა. ფიცებთ მამიდაშვილებს, თქვენა ხო იცი, კონკრეტით ვზივარ. აჰა, გადმოკარკული მაგთვალები, ზეპირად ვიცი, ვის ოჯახში, რომელი ქვაბი დგას, რა ზომა, რა სადილი ჯუხდება, ახლა მე განათლებული ქალი ვარ და ინტუიცია მაქვს, კარგი მოგეხსენებათ, ხო? ახლა მოწიფული ლამაზი ქალი ვარ, აზია ლაპარაკი. ქმარი ყავაზი არ მიშვებს მეზობლებში. აი ვიც ცენტრები რა. ხალხო, აი ღებარჯვენა ხელი და ერთი კარგად შემოულაწუნე და გაგიშვებთ კი არა. შეგეხვეწებათ, რომ ჩემო ძვირფასო მეუღლე მიბძანი ყავა დალიე. ძალიან გევედრებით, რას უნდა დაიდებილეთ ეგ თავები რა. ყავაზი არ მიშვებს. არ ვიცი, მე ვერ გავიგი ეგ რას იშავსო, თქვენი გაიგე დამიწერე, ჩავიწერ, ავტორუჭყა მაქვს ხო? ერთი კაი აღური უთავაზეთ, თუ თქვენ ვერ უბედავთ ჩემთან გამოუშვით, ეგრევე გლანდებს ამოვაჭრობ. ყავაზი არ რომელი საუკუნე ანა თუ კაცი ხარ დაიდექი რა კაცურად, ქალი ვარ და კაცურად ვაწვევი ცხოვრებას ხო? ესეც მაგ ლეღვი არ მიყვარს, მაგრამ ვიყიდე, უნდა იყოს ოჯახში, აუცილებელია ხო? ყავაც მაქვს, დავლიე, მეზობლებში აღარ გავდივარ. და მაგ მაგადი ნერვები. პულტიც მაქვს. ესე დაგვაკიდე გუგო გამოიტანე, მაჩივარი გაზი გამოყარე ყველაფერი რო გვაქვს ვაჩვენოთ. რატო არ უნდა ვაჩვენოთ ხო? ხალხო. რო გაიგებთ, რომ თქვენი ცოლი ორსულად არის და აღმოჩნდა, რომ გოგოზია ორსულად და თავწაკრულები როზი ხართ, ქვია დედამთილმა ამთილიანოდ, რომ დედა, ბიჭი, გიდო და პირველი. ღმერთო ხო გესმის ჩემი, ჩემნაირი ხო ეგეთ ოჯახს დაუჯინი 10. ჯერ ერთი რა ბრილიანტი ვარ და ხალხო 10.